მეგობრებო, მინდა გასწავლოთ ზეპირად დაკვრა ნოტების გარეშე პიანინოზე. ეს სულაც არ არის ძნელი. აი მაგალითად, ყველასთვის ძალიან კარგად ცნობილი და უსაყვარლესი მელოდია ალექსანდრე ბასილაიას სიმღერის მიხედვით. მოკრავლი ლა მინორში. ვიცით, რომ მელოდია არის ორი ხასიათის, მხიარული და მოწყენილი. ანუ მხიარული მაჟორული და მოწყენილი მინორული. ხო? არის განსხვავება. ეხლა მე დავუკრავ ლა მინორში ალექსანდრე ბასილაიას სიმღერის მიხედვით, ჩემი ინტერპრეტაციით. მარჯვენა ხელში, მარჯვენა ხელს მიყავს მელოდია, ხო? ანუ ნახეთ რა ხდება, ესე იგი, უკრავ, აი. ეს არის მელოდია, მაგრამ თან ვუსადაგებ კიდევ სხვა ხმებსაც, რომ ჰარმონიულად გაჟღერდეს ეს სიმღერა და უფრო კომფორტული იყოს ადამიანის ყურისთვის. აი. მიგუნათ ორი ბგერა. ახლა მარცხენა ხელი რა შვება ამ დროს? მარცხენა ხელშიც შესაბამისად არის არჩეული ისეთი ბგერები, რომლებიც მიესადაგება აი ამ კონკრეტულად აი ამ ლა მინორის, აი ამ მის. ეს არის ტონიკური სამხმოვანება. ლა და მი. და ჰარმონიულად ჟღერან ერთმანეთში. ერთმანეთის მიმართ. ასე რომ, აბა მისმინეთ ახლა როგორ ავაწყობ ახლა მე ჩემი ინტერპრეტაციით. გთავაზობთ აი ამ სიმღერის რაღაც გარკვეულ ნაწილს და შემდეგ გავაგრძელებ. ისე იგი, ვაკეთებ ესეთ შესავალს. ისე რაღაც არპეჯიოსავით. შემდეგ ვიწყებ მელოდიას. შევასრულებ მე ამ სიმღერის პირველი ნაწილი. ვაგრძელებ. მეორდება კიდევ იგივე. ეხლა მესამე ნაწილი. მისამღერი. ეს არის მესამე ნაწილი.
დავუკრავ თავინა ბოლომდე. ეცადეთ, ივარჯიშეთ, სადეთ თქვენებურად, მიუცა დაგეთხმები ერთმანეთს და დაეუფლეთ პიანინოზე, ინსტრუმენტზე, პიანინოზე, ნუ ვისაც როიალი გაქვთ კიდევ უკეთესი, ვისაც ელექტრო ინსტრუმენტი გაქვთ ისიც კიდევ უკეთესი და ასე დაეუფლეთ მუსიკას, დაეუფლეთ საკუთარი ხელებით შესრულებას, შეიგრძენით მუსიკა. ეს ჯამთელობისთვისაც კარგია, მეგობრებისთვისაც კარგია, თქვენი შესრულებით რამე ნაწარმოებს აჩუქებთ თქვენს მსმენელებს და ასე შემდეგ. ისე რომ გისურვებთ წარმატებებს, შემოკარგებო, მომავალ შეხვედრამდე.